როცა ცუდ ხასიათზე ხარ და ზუსტად არ იცი რატომ, გიფიქრია თუ არა იმაზე, რომ ამ ცუდად ყოფნის მიზეზი შეიძლება არის ის საკვები, რომელსაც ხშირად იღებ. ხო, როცა ჯანსაღ კვებაზე ადამიანებს ელაპარაკებიან, უფრო ახსენდებათ კარგი წონა, ფიზიკური ჯანმრთელობა და ცოტა აცნობიერებს იმას, რომ რა ხდება შენს კუჭში პირდაპირ გავლენას ახდენს შენს მენტალურ ჯანმრთელობაზე. იქნები მხნედ, მოტივირებული, ენერგიული, თუ იქნები მოწყენილი, აგრესიული და ნაკლებად ხალისიანი. აი დღეს გავიგებთ, როგორ მოქმედებს კუჭი და ის საკვები, რომელიც კუჭში ჩადის, ჩვენს მხნეობაზე და ტვინის ენერგიაზე. და გავიგებთ, რომელი საკვები აუმჯობესებს ტვინის ენერგიას. პირობას გაძლევ, ეს არ არის ეპიზოდი კლასიკური რჩევებით, ჭამე ბევრი ბოსტნეული. ამ საკვების ჩამონათვალში ბევრი რამე ისედაც ადამიანებს ძალიან უყვართ და უბრალოდ არ იციან, რომ ეს მენტალური ჯანმრთელობისთვის სასარგებლოა. მაგრამ რაც თავია, გავიგებთ ჩვენს ორგანიზმზე ისეთ რაღაცებს, რომელიც ალბათ შეცვლის თქვენ წარმოდგენას, ვინ არის საერთოდ ადამიანი. ხო და დავიწყეთ. აღმოჩნდა, რომ ჩვენი ტვინი პირდაპირ იღებს სიგნალებს ჩვენი კუჭიდან და ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით მერე წყვეტს როგორ მოგექცეს. გააკეთოს მეტი ბედნიერების ჰორმონი თუ არა, მოგცეს მეტი мотиваცია თუ ნაკლები. მოკლედ ის, რაც ხდება კუჭში, ძალიან დიდად ახდენს გავლენას, რა გადაწყვეტილებებს იღებს ტვინი და რა ხდება ასეთი ამ კუჭში, რომ ეს ტვინი, რომელიც განაგებს ჩვენს ცხოვრებას, უსმენს მუდმივად კუჭს. ახლა რაც უნდა მოგიყვე პირველად რომ გავიგე მე თვითონ შოკირებული ვიყავი. აღმოჩნდა რომ ჩვენს კუჭ ნაწლავში ცხოვრობს 40 ტრილიონი ბაქტერია. წარმოიდგინე, ისინი დაახლოებით იწონიან ჩვენი სხეულის წონის 2-დან 3%-მდე. ანუ 70 კილოიანი ადამიანი შეიძლება ატარებდეს 1-დან 2 კილომდე ბაქტერიას. ტვინი რამდენს იწონის? კილონახევარს. ანუ ჩვენ ბაქტერიების წონა უფრო მეტი გვაქვს ვიდრე საკუთარი ტვინის. მეტიც, ადამიანის გენი ჩვენს ორგანიზმში არის დაახლოებით 23,000. ბაქტერიებს, რომლებსაც ვაცხოვრებთ ჩვენს ორგანიზმში, აქვთ 20 მილიონი სხვადასხვა გენი. ესე იგი, ჩვენში უფრო მეტი არის ბაქტერიის გენი ვიდრე ადამიანის. ეს ხომ უკვე გასაოცარია, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ბაქტერიები არიან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ გადავამუშაოთ საკვები, გქონდეს ჯანმრთელი იმუნიტეტი. მაგრამ ახლა უკვე თანამედროვე მეცნიერებამ აღმოაჩინა, რომ ეს ბაქტერიები არამც თუ საკვებზე ახდენენ გავლენას, არამედ ჩვენს მენტალურ ჯანმრთელობაზე. თუ არ გჯერა იმის, რომ ბაქტერიას ძალიან დიდი გავლენა აქვს შენს განწყობაზე, შენს ხასიათის თვისებებზეც კი, ახლა მოგიყვები მექანიზმს, როგორ აწვის ბაქტერია და კუჭი სიგნალებს ტვინს. ყველამ ვიცით, რომ როდესაც ორგანიზმში ბევრი დოპამინია, თავს გრძნობთ უფრო მხნედ და მოტივირებულად. როცა ბევრი სეროტონინი, შეგვიძლია უფრო დავტკვეთ ცხოვრებით და გქონდეს მშვიდი ბედნიერება. აღმოჩნდა, რომ დოპამინის 50% და სეროტონინის 90% კეთდება კუჭში. მაგრამ ეს ჰორმონები ვერ აღწევენ ჩვენს ტვინში. ისინი სხვა მიზანს ემსახურებიან, მეტაბოლიზმს აჩქარებენ და იმუნურ სისტემას აძლიერებენ. ჩვენ რომ ხნეთ ვიყოთ და კარგად ვიგრძნოთ თავი, ჩვენ ტვინში უნდა იყვნენ ეს ჰორმონები. როგორ უნდა მოხდენ ტვინში? ტვინმა თვითონ უნდა გააკეთოს. მაგრამ რისგან უნდა გააკეთოს? ყველა ჰორმონი არის პროტეინი, ცილა. და ცილები შედგებიან ამინომჟავებისაგან. სულ 20 ამინომჟავა არსებობს, მაგალითად დოპამინი კეთდება ტიროზინისგან, სეროტონინი კეთდება ტრიპტოფანისგან. ახლა ეს ქიმიის ლექცია არ არის, უბრალოდ იმის გასაგებად, როგორ ახდენს გავლენას ჩვენი კუჭი ჩვენს განწყობაზე. ხო და ეს ამინომჟავები როგორ უნდა მოხდენ ჩვენს ორგანიზმში? რა თქმა უნდა იმ საკვებით, რომელსაც ვიღებთ. ამიტომ გვეუბნებიან მიიღე ბევრი პროტეინი. ჩვენს ორგანიზმს და ტვინს ჭირდება ეს ამინომჟავები. მაგრამ სტეიქს რო შეჭამ, რომელიც სავსეა პროტეინებით, პირდაპირ სტეიკი ხო არა ვატვინში, რომ იმან გააკეთოს ეს ჰორმონები. ესე იგი უნდა დაიშალოს და გაკეთდეს ამინომჟავები ამ ჩვენი საკვების ცილებისგან. და თუ შენ არ გაქვს შესაბამისი ბაქტერიები, რომლებიც ეხმარებიან ორგანიზმს ჩვენს ფერმენტებს ამ საკვების დაშლაში, შენ უფრო ნაკლები ამინომჟავა გექნება, ესე იგი ტვინს ნაკლები რესურსი ექნება გააკეთოს დოპამინი და სეროტონინი და შენც იქნები უფრო ნაკლებად კარგ ხასიათზე. მაგრამ ახლა მაშინ მოგიყავი არაპირდაპირი კავშირი კუჭსა და ტვინს შორის. ჩავიდა საკვები, დაიშალა ამინომჟავა, ავიდა ტვინში, ტვინმა გააკეთა საჭირო ჰორმონი. აღმოჩნდა, რომ კუჭი პირდაპირ ელექტროსიგნალებს და ინფორმაციას აგზავნის ტვინში. სულ რაღაც 10 წლის წინ კალიფორნიის უნივერსიტეტში აღმოაჩინეს და აღწერეს ჩვენი კუჭ-ნაწლავის კედლის უჯრედები, რომელსაც ბევრი იფიქრეს რა დაერქმიათ და დაარქვეს ნეიროპოდები. ძალიან კაი სახელი მოუგონეს. რატომ? იმიტომ რომ ეს უჯრედები ძალიან გვანან ტვინის ნეირონებს. მათ შეუძლიათ ელექტროსიგნალის გაგზავნა პირდაპირ ტვინში. დაკავშირებული არიან
ვაგუსის ნერვთან, რომელსაც ქართულად ცდომილი ნერვი ჰქვია. ეს არის მთავარი მაგისტრალი, რომელიც აკავშირებს ტვინს კუჭთან და სხვა ორგანოებთან, მაგისტრალს გავს, მერე გზები გადიან სხვადასხვა ორგანოებთან და ამ ნერვის დახმარებით ეს ნეიროპოდები პირდაპირ ტვინს ეუნებიან, რა ხდება კუჭში. აქ შაქარი შემოვიდა, აქ პროტეინი შემოვიდა და სიგნალს აგზავნიან მოტივაციის უბანში. მოტივაციის უბანი კიდევ აგზავნის სიგნალებს ჩვენი მოტორის ტვინის უბანში, რომელიც დავალებას აძლევს განძრია ეხლა ხელი, აიღე ჩანგალი, ჩაიდე ესაკვები პირში, მე მჭირდება გლუკოზა, მე მჭირდება ცილა. ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ ტვინმა ყოველწამიერად იცის რა ნივთიერებებია ჩვენს ორგანიზმში და ბაქტერიები რას აკეთებენ ამ დროს. შლიან ამ საკვებს იმ ნივთიერებებად, რომელსაც ნეიროპოდები მერე იწებებენ და ამით ხვდებიან რა საკვებია და რამდენი კუჭში. ნახე, ძალიან საინტერესო ამბავი. ჩვენ ყველას ადამიანებს გვაქვს, ვიცით ხომ, რომ კოდირებული მიდრეკილება გლუკოზისაკენ, ანუ შაქრისაკენ. შეიძლება ტკბილი ყველას არ უყვარდეს, მაგრამ უმეტესობას უყვარდება ცომეული, რომელიც ასევე მარტივი ნახშირწყალია და შეიცავს ბევრ გლუკოზას, ხო? ბავშვ, ჩვილ ბავშვ, საერთოდ არანაირი გამოცდილება რომ არ ქონდეს, 100-დან ამ შემთხვევაში თუ არჩევანს დაუდებს, აირჩევს ტკბილ საკვებს. და ძალიან დიდხანს გვეგონა, რომ ჩვენ იმიტომ გვაქვს ეს მიდრეკილება, რომ ჩვენს გემოს რეცეპტორებს ძალიან სიამოვნებს შაქრის, გლუკოზის გემო, გინდა ეს იყოს ცომის სახით, გინდა ეს იყოს ტკბილის სახით და ამიტომაც ძალიან გვიყვარს. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ასე არ არის. მაგალითად, თაგვებს დაუბლოკეს გემოს რეცეპტორები. საერთოდ ვერ გზნობდნენ გემოს. იგივე ექსპერიმენტი ჩატარდა მერე ადამიანებზეც და იგივე შედეგით. უდებდნენ ორ წყალს. ერთში იყო ნამდვილი შაქარი გარეული, მეორეში ხელოვნური დამატკბობელი. 100-დან 100 შემთხვევაში თაგვი ირჩევდა ნამდვილ გლუკოზიან წყალს. არადა გემო საერთოდ ვერ გზნობდა. შემდეგ აღმოაჩინეს, რომ სწორედ ეს ნეიროპოდები ხვდებიან, იქ ნამდვილი გლუკოზაა თუ ხელოვნური დამატკბობელი. ესე იგი, ჩვენი კუჭი და მისი უჯრედები ისე ვერ გზნობს გარესამყაროს, როგორც ჩვენი ენა. მაგრამ საინტერესო ახლა იწყება. ჩვენს ორგანიზმში ეს 40 ტრილიონი ბაქტერია რომ ცხოვრობს, არის დაახლოებით 3000-დან 10000-მდე სხვადასხვა სახეობის. და ამ სხვადასხვა ბაქტერიებს უყვართ სხვადასხვა საკვები. და იმის და მიხედვით, რომელი ბაქტერიები არიან უფრო მომძლავრებული შენს უფრო ის საკვები გიყვარს. მაგალითად, ბაქტერია პრევოლეტას უყვარს ნახშირწყლები და ადამიანებს, რომლებსაც ბევრი აქვთ ეს ბაქტერია, აქვთ გიჟული სურვილი ტკბილის. იმ ადამიანებს, რომლებსაც ბევრი აქვთ ეს ბაქტერია, უყვართ ხორცი, იმიტომ რომ ეს ბაქტერია არის ცხოველური პროტეინის მოყვარული. ესე იგი, როდესაც შენ ხშირად ერთი და იგივე ტიპის საკვებს იღებ, შენ აძლიერებ იმ ბაქტერიებს, რომლებსაც ეს საკვები უყვართ, შესაბამისად ისინიც უფრო ძლიერ სიგნალს აგზავნიან ტვინში, ეს საკვები გვინდაო და შენს უფრო მეტად გინდება იგივე საკვები. მაგრამ თუ დაიწყებ სხვა საკვების მიღებას, ნელ-ნელა ის ბაქტერიები გაძლიერდებიან, რომელსაც ეს სხვა საკვები უყვართ. ჩემი პირადი მაგალითი, ვერაფრით ვერ ხვდებოდი, როგორ შეიძლება ადამიანს ყვარებოდა ბოსტნეული. როცა დავიწყე ჩემით გადაწყვეტა რა უნდა მეჭამა, ყოველთვის ვირჩევდი ან ჭაძ, ღომს, პიურეს, შემწვარ კარტოფილს, ბოსტნეული როგორ უნდა მომწონებოდა არ ვიცოდი. იმიტომ რომ მინდოდა რაღაც კონკრეტულ წონაზე ყოფილიყავი, გარკვეული პერიოდის განმავლობაში მიწევდა ძალით ბოსტნეულის ჭამა. ეხა დღეს ვერ წარმომიდგენია, თუნდაც არ ვაკონტროლებდე ჩემ კვების რეჟიმს, არ შევუკვეთო ბოსტნეული და არ მოვამზადო. იმდენად უნდება ჩემს ორგანიზმს. ალბათ იმიტომ, რომ მოვაძლიერე ბოსტნეულის მოყვარული ბაქტერიები ჩემს ორგანიზმში. ასია ის ბაქტერიები, რომლებიც ჩვენს ორგანიზმში ცხოვრობენ, ძალიან დიდწილად განაპირობებენ იმას, რა საკვები გვინდება ხშირად. ესე იგი, შემდეგში ტკბილი ძალიან რომ მოგინდება, შეგიძლია შენ თავს უთხრა, ეს მე კი არა ჩემ ბაქტერიებს უნდათო. მაგრამ მარტო გემოვნებაზე კი არა აქვთ გავლენა. იმაზეც ახდენენ გავლენას, როგორია მეტაბოლიზმი და შესაბამისად ვართ სიმსუქნისკენ მიდრეკილი თუ არა. მედიცინამ მოიგონა ბაქტერიების მიკრობიომის ტრანსპლანტაცია. იღებენ ჯანმრთელი ადამიანიდან განავალს, ასუფთავებენ და პაციენტში შეყავთ. ეს დაჭირდათ ძალიან მძიმე ბაქტერიულ დაავადებასთან საბრძოლველად. მაგალითად, ერთ ადამიანს გადაუნერგეს მეორე ადამიანის ბაქტერიები და კი განიკურნა იმ დაავადებისგან, მაგრამ დაიწყო საოცარი მატება წონაში. აღმოჩნდა, რომ ვისგანაც მიიღო, ის დონორი იყო ჭარბწონიანი. იგივეს აჩვენებს ექსპერიმენტები თაგვებზე. როდესაც ჭარბწონიანი ადამიანის მიკრობიომას თაგვებს გადაუნერგავენ, ისინი იწყებენ გასუქებას. კარგი, ლოგიკურია, რომ ბაქტერიები, რომლებიც კუჭ ნაწლავში ცხოვრობენ, ახდენენ დიდ გავლენას ჩვენს მეტაბოლიზმზე და საჭმელისადმი მიდრეკილებაზე. მაგრამ საოცარი ის არის, რომ ისინი მოქმედებენ ჩვენს მენტალურ ჯანმრთელობაზე. მაგალითად, მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ თუ ადამიანებს აქვთ ბევრი რაოდენობით ეს ბაქტერია,
ისინი უფრო კარგად გრძნობენ თავს, მათი სუბიექტური კარგად ყოფნის შეგრძნება უფრო მაღალია ვიდრე იმ ადამიანების, ვისაც ნაკლები აქვთ ეს ბაქტერია. ასევე აღმოაჩინეს, რომ აი ეს ბაქტერია, ვისაც ბევრი აქვს ორგანიზმში, ისინი უფრო ნევროზულები, აღზნებულები და ნეგატიური ემოციის მატარებლები არიან, ხოლო ვისაც აი ეს ბაქტერია აქვს მომრავლებული, ისინი უფრო კეთილსინდისიერები და პასუხისმგებლიანები არიან. ისე რა კარგი გამართლებაა, როცა ჩხუბის ხასიათზე ხარ და ამბობ, ეგ მე კი არა, ჩემი ბაქტერიები ჩხუბობენო. მოკლედ, თუ ესეც არ არის საკმარისი, კიდევ ერთი საოცარი დასტური იყო ერთი ქალი, რომელმაც თავისი ბოიფრენდისგან გადაინერგა მიკრობიომი იმისთვის, რომ მოეგვარებინა კუჭნაწლავის პრობლემები. პრობლემები მოგვარდა, მაგრამ დაეწყო დეპრესიის სიმპტომები, ზუსტად ისეთივე, როგორიც ჰქონდა მის ბოიფრენდს. ერთმა ქალბატონმა კი პირიქით, რომელიც დაავადებული იყო ბიპოლარული აშლილობით, გადაინერგა ჯამთელი ადამიანისგან მიკრობიომი და 8 წელია უკვე უსიმპტომოდ ცხოვრობს. გასაოცარია, მაგრამ ჩვენი ბაქტერიები და მათი ნაირსახეობა და მრავალფეროვნება ახდენს გავლენას ჩვენს მენტალურ ჯანმრთელობაზე. მეტიც, კვლევა ჩაატარეს იაპონიაში იმ ადამიანებზე, რომლებიც ცოცხლობენ 100 წელზე მეტხანს და ცოცხლობენ ჯანმრთელად. აღმოჩნდა, რომ მათი მიკრობიომა იყო გაცილებით უფრო მრავალფეროვანი ვიდრე სხვა მოხუცების კი არა, სხვა ახალგაზრდების. და კვლევებმა აჩვენა, რომ მრავალფეროვნება მიკრობიომის დაკავშირებული იყო უფრო მეტ სიბრძნესთან და მათ, ვისაც ჰქონდათ ნაკლები მრავალფეროვნება მიკრობიომის, ისინი უფრო ხშირად განიცდიდნენ მარტოობას. შენიშვნა მარტოობა არ ნიშნავს ფიზიკურად მარტო ყოფნას ან დაუქორწინებლობას. ეს არის შინაგანი განცდა, როცა თავს მარტოსულად გრძნობ. ეს განცდა შეიძლება ჰქონდეს ისეთ ადამიანს, რომელსაც დიდი ოჯახი ყავს და საერთოდ არ ჰქონდეს ადამიანს, რომელიც მარტო ცხოვრობს. ესე იგი, უამრავი დასტური არსებობს იმისი, როგორ ახდენს ჩვენი მიკრობიომი ჩვენს პერსონაზე გავლენას. ხო და ახლა სანამდე გადავალ და მოგიყვები, რაზეა დამოკიდებული, რა მიკრობიომი გვაქვს ორგანიზმში და რა საკვები აჯანსაღებს კაგ მიკრობიომს, მანამდე მინდა ერთი წამით შეგაჩერო და დაგაფიქრო იმ ყველაფერზე, რაც ახლა მოგიყევი. ესე იგი, ჩვენ ყოველთვის ბაქტერიებზე როცა ვფიქრობდით ხოლმე, თუ საერთოდ ფიქრობდით, წარმოდგენა ვქონდა, რომ ეს იყვნენ რაღაცა ძველი, უტვინო წარმონაქმნები, რომლებიც ძირითადად რაღაც ნეგატიურ შედეგებთან ასოცირდებოდა ჩვენთვის. არადა ბაქტერიები ჩვენამდე დედამიწაზე არსებობდნენ 3 მილიარდი წლით ადრე და კიდევ მეტი, ეს არის ყველაზე უძველესი ფორმა სიცოცხლის. და ამ ფორმამ არამც თუ მოახერხა გადარჩენა ამდენი მილიარდი წლის მანძილზე, ის მოედო მთელს დედამიწას. ბაქტერიები არიან ყველგან, ოკეანეში, ყინვაში, ადამიანის ორგანიზმში, ნიადაგში, ჰაერში. იცით რამდენი ბაქტერია დედამიწაზე? 5 ნონილიონი. ეს არის 30 ეს არის 1000-ჯერ, 100,000-ჯერ, არა მილიონჯერ მეტი ვიდრე ვარსკვლავები თვალით ხილულ სამყაროში. დედამიწაზე აქამდე აღწერილი არის დაახლოებით 20-დან 40,000-მდე ბაქტერიის სახეობა, მაგრამ მეცნიერები ვარაუდობენ, რომ მათი რაოდენობა, ანუ სახეობის რაოდენობა არის მილიონიდან ტრილიონამდე. ამ ყველაფერს უნდა შესაბამისი გონი, რომ შენ ამდენი მილიარდი წლის განმავლობაში ასე ჰარმონიაში ცხოვრობდე სამყაროსთან. და კი, ბაქტერიებს საოცარი უნარები აქვთ. ისინი ერთმანეთში კომუნიცირებენ. ამას quorum sensing-ს ეძახიან ინგლისურად. ანუ აქვთ აღქმა, რამდენი არიან იმ გარემოში და ამაზე დაყრდნობით იღებენ გადაწყვეტილებას იმოქმედონ თუ არა. ისინი მიზან-მიმართულად მოძრაობენ საკვებისკენ და მოდიან ისეთი ადგილებიდან, სადაც ტოქსინები მრავლად არის. მათ შეუძლიათ ერთმანეთს გენები აჩუქონ იმისთვის, რომ გადაარჩინონ. ასევე შეუძლიათ ძალიან მძიმე გარემოში გამოიმუშავონ სპეციალური დამცავი ფენა, მაგალითად რადიაციაში ან ტოქსინებით სავსე გარემოში და ამ დროს დაიძინონ და მხოლოდ მაშინ გაიღვიძონ, ანუ გახდნენ აქტიურები, როცა გარემო შეიცვლება მათ გარშემო. მათ შეუძლიათ ცხოვრება უკიდურეს ყინვაში, უკიდურეს სიცხეში, ყველანაირ პირობაში. ამ ყველაფერს ნამდვილად დიდი ევოლუციური გონი ჭირდებოდა. კი, ჩვენ გონია, რომ ჩვენ ვართ ყველაზე ჭკვიანი არსებები, მაგრამ თუ საზომად ავიღებთ რაოდენობას, გამრავლებას და ბუნებასთან ჰარმონიაში ყოფნას,
ყველანაირ პირობებში გადარჩენის უნარს, ბაქტერიები ჩვენზე გაცილებით უფრო ჭკვიანები არიან. მაგრამ ფაქტია, რომ ეს ჩვენი ევოლუციურად ბრძენი ბაქტერიები ჩვენში ცხოვრობდნენ და ჩვენ ძალიან გვეხმარებოდნენ იმაში, რომ ადაპტაცია მოგვეხდინა იმ ბუნებასთან. ბაქტერიები ჩვენს იმუნურ სისტემას ასწავლიან, რისი უნდა გვეშინოდეს და რისი არა. ეს მოხშირებული ალერგიები ძალიან ბევრი მეცნიერის აზრით დაკავშირებულია სწორედ იმასთან, რომ ძალიან შეგვიმცირდა ნაირსახეობა იმ ბაქტერიების, რომელიც ჩვენში ცხოვრობს და იმუნური სისტემაც ყველაფერზე ზედმეტად რეაგირებს, იწყება ანთება, გვაქვს ალერგია და ბევრი სხვა პრობლემა. ამ კოლაბორაციამ ჩვენსა და ევოლუციურად ბრძენ ბაქტერიებს შორის ამ ჰარმონიულმა თანაცხოვრობამ 1000 წლეულების მანძილზე Homo sapiens-ი მოიყვანა აქამდე. მაგრამ დღევანდელ დღეს ჩვენ ეს თანამშრომლობა დავარღვიეთ. ჩვენ გამოვიგონეთ ანტიბიოტიკები, რომლებსაც ძალიან ხშირად ვსვავდით პატარა პრობლემაზეც კი. დავიწყეთ ცხოვრება ბეტონში, არ გვაქვს შეხება მიწასთან, ვასტერილიზებთ ძალიან ბევრ რამეს. გვაქვს ისეთი პროდუქტი, რომელიც სავსე არის ისეთი ქიმიკატებით, რომელიც კლავს ცოცხალ ბაქტერიებს. მოკლედ, ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ შეგვემცირებინა ჩვენი ბაქტერიების ნაირსახეობა და სწორედ ამიტომაც მეცნიერებს მიაჩნიათ, რომ ის პრობლემები, რომლებიც გვაქვს მომატებული დეპრესიის, შფოთის, კვებითი აშლილობის, ბიპოლარულობის, აუტოიმუნური დაავადებების, აუტიზმის, დემენციის პრობლემა სწორედ არის ჩვენი შემცირებული ბაქტერიების რაოდენობა და ნაირსახეობა. ეს ჩვენი ჰარმონიული თანაცხოვრება, რომელიც ნასწავლი გქონდა ჩვენზე უფრო ბრძენი არსებებისგან, დღეს ძალიან სავალალო მდგომარეობაშია. ხო და აქ პირველი კითხვა არის, რაზეა დამოკიდებული რა ბაქტერიები ცხოვრობენ ჩვენში. პირველ რიგში ძალიან განსაზღვრავს დედის მიკრობიომი და დაიბადა ბავშვი საკეისროთი თუ ბუნებრივი მშობიარობით. თუ საკეისროთი დაიბადა, მას უფრო ნაკლები მრავალფეროვნება აქვს, იმიტომ რომ ბავშვი არ გადის დედის ყველა ორგანოს, საიდანაც ბაქტერიები გადადიან. ასევე ჭამდა დედის რძეს თუ იყო ხელოვნურ კვებაზე. ოჯახში იყო ბევრი ადამიანი თუ ცოტა, იყო თუ არა სახლში შინაური ცხოველი, ხშირად თამაშობდა თუ არა ფეხშიშველი მიწაზე, იყო თუ არა ძალიან სტერილურ გარემოში. თუმცა ჩვენ ვერ დავბრუნდებით ბავშვობაში და ვერ შევცვლით საკეისროთი დავიბადეთ თუ ბუნებრივად. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დღეს კვებით შევცვალოთ ჩვენი მიკრობიომი. მინდა პირველი დავიწყო მაგალითად იმითი, რომ შავი შოკოლადი თურმე ძალიან სასარგებლოა ჩვენი ბაქტერიებისთვის, იმიტომ რომ შეიცავს პოლიფინოლებს, რომლებსაც ბაქტერიები შლიან და აკეთებენ ძალიან სასარგებლო ნივთიერებებს, რომელიც ამყარებს ჩვენს კუჭნაწლავის კედლებს, აძლიერებს იმუნურ სისტემას, მაგრამ აქ ლაპარაკია ნამდვილ შავ შოკოლადზე, ყველანაირი დანამატების გარეშე და 80%-ზე მეტი კაკაოს შემცველობით. ასევე კაკაოც ძალიან სასარგებლოა. აღმოჩნდა, რომ ყავაც სასარგებლოა, თუ რა თქმა უნდა შენ არ გაქვს მიზნად, რომ მედიტაციაში იყო ბევრი საათი და გჭირდება ძალიან დიდი სულიერი სიმშვიდე. თუ ფოკუსი, ენერგია გჭირდება, 3 ჭიქა ყავა ოღონდ გაუფილტრავი, ესე იგი თურქული ყავა, ბერძნული ყავა, ფრანგული პრესი, ან იტალიურად მომზადებული ესპრესო ძალიან სასარგებლო არის ჩვენი ბაქტერიებისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მივიღოთ ბევრი ფერმენტირებული პროდუქტი. რა არის ფერმენტირებული პროდუქტი? ეს არის, როდესაც ერთი პროდუქტი ბაქტერიების დახმარებით ხდება მეორე. მაგალითად, რძეს, როცა მაწვნის ბაქტერიები დაჭრი, გამოვა მაწონი. სხვა ბაქტერიებით გამოვა კეფირი ან იოგურტი, რომელიც ძალიან სასარგებლოა ჩვენი მიკრობიომისთვის. ღვინოც არის ფერმენტირებული პროდუქტი. ამიტომაც ითვლება, რომ ერთი ჭიქა, განსაკუთრებით წითელი ღვინო, სასარგებლოა კუჭნაწლავისთვის. თუ რა თქმა უნდა, მართლაც ერთ ჭიქას მიიღებ და არა მერე 30-ს. გუდისყველი არის ფერმენტირებული პროდუქტი, თუ არის სწორად გაკეთებული, რომელიც ძალიან უყვართ ჩვენს ბაქტერიებს. ასევე კომბოსტოს, კიტს, როცა ტოვებენ ოთახის ტემპერატურაზე მარილ წყალში, ისინი გარდაიქმნებიან ბაქტერიების დახმარებით მწნილად და ეს საკვებიც ძალიან ახარებთ ჩვენს ბაქტერიებს. კიდევ იცი რა გაახარებდა ჩვენს ბაქტერიას? თუ მოიწონებდით ამ ვიდეოს და გამოიწერდით ამ არხს, ბაქტერიებს არ ვიცი, მაგრამ მე მაინც ძალიან გამეხარდებოდა. ასევე ბაქტერიებს ძალიან უყვართ ბოჭკო. ინგლისურად fiber, ხო? რა არის ბოჭკო? ვიცით ხო, რომ ისეთი საკვები, რომელშიც მაღალია გლუკოზა, ცუდია ჩვენთვის. რატომ არის ცუდი? აი რომ დავფიქრდეთ უცებ. იმიტომ რომ გლუკოზა არის ძალიან მარტივი მოლეკულა, ერთი მოლეკულა და კუჭში რო ჩადის, ის ძალიან მარტივად გაიწოვება და შედის სისხლში და სისხლში ადის გლუკოზის რაოდენობა, რომელიც ძალიან ბევრი რამისთვის ცუდია, მათ შორის იმისთვის, რომ უფრო მალე გვშივდება და მადას გვიძლიერებს. და ბოჭკო არის გადაჯაჭვული გლუკოზების წკრივი, რომელიც კარგად არის გადაჯაჭვული და ადვილად არ იშლება კუჭში რო ჩადის, ანუ
ანუ პირდაპირ არ გადის გლუკოზა სისხლში და როცა ქვევით ჩადის უკვე ქვევით ნაწლავებში, იქ ჩვენი კარგი ბაქტერიები ელოდებიან ამ საკვებს შლიან, ნაწილს გარეთ უშვებენ და შესაბამისად ჩვენი კარგი ბაქტერიებიც ბედნიერები არიან და თან ბევრი გლუკოზაც არ შედის სისხლში. რა შეიცავს ბოჭკოს? ბოჭკოს ძალიან კარგი წყარო არის, შვრია, წიწიბურა, ლობიო, კენკრა, ხილი განსაკუთრებით კანიანად, ჩიას და სელის თესლი, კვახის თესლი, წიწაკა, სუნელები, მთელი მარცვლეული, ავოკადო, თხილეული და კიდევ ბევრი სხვა პროდუქტი, რომელზეც მე თქვენ დეტალურად შემდეგ ეპიზოდში მოგიყვებით, რადგან კვება ძალიან ვრცელი თემაა და შემდეგი ეპიზოდი ზუსტად მიეძღვნება იმას, როგორ დავიკლოთ წონაში და თან როგორ გავახაროთ ჩვენი ბაქტერიები. ამ ეპიზოდის მიზანი იყო გაგვეცნობიერებინა, რომ მარტო არ დავიარებით გარესამყაროში, თან დავატარებთ 40 ტრილიონ ევოლუციურად ბრძენ არსებას, რომელზეც ჩვენ უნდა ვიზრუნოთ, იმიტომ რომ თუ ისინი კარგად იქნებიან, შემდეგ ისინი იზრუნებენ ჩვენზე და გვასწავლიან ჰარმონიულ თანაცხოვრებას გარემოსთან. და თუ აქამდე იკვებე ჯანსაღად უბრალოდ ლოზუნგი იყო, იქნებ ამ ინფორმაციამ ოდნავ მეტი мотиваცია მოგცეს, ცოტა უფრო დაფიქრდე, რა საკვებს იღებ ყოველდღიურად. შემდეგ სპინამდე.